მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ WinRAR-ის შემსწავლელი კურსის ვიდეო გაკვეთილების გადაღებას და გადავდივართ შემდგომ, ანუ კიდევ ერთ ახალ ვიდეო გაკვეთილზე სახელწოდებით თუ როგორ უნდა წავშალოთ ნებისმიერი ოფიციალური და არაოფიციალური დაყენებული სკინები, ასე ვთქვათ, WinRAR-ში. პირველ რიგში გავხსნათ WinRAR-ი, ამის შემდგომ გადავიდეთ Options, შემდეგ Themes და დავაჭიროთ Organize Themes. ამის შემდგომ ავირჩიოთ სასურველი თემები, ნუ რა თქმა უნდა არ იშლება მხოლოდ და მხოლოდ default თემა, რადგანაც ეს არის საჭირო თემა, შეგვიძლია წავშალოთ ნებისმიერი მათგანი, იგივე OS X flat-ი წავშალოთ, ასევე წავშალოთ Faenza 64 64-ზე და ჩვენ მივიღებთ მხოლოდ და მხოლოდ default თემას, ჩემო მეგობრებო, რომელიც დაგვრჩა, ასე ვთქვათ, ოფიციალური WinRAR-ის სახეთ, რომელიც ყველა იცნობს, ასე ვთქვათ, მთელ მსოფლიოში. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის გვინდოდა გვესწავლებინა. ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1207.